მოგესალმებით, თექვსმეტი საათი, თექვსმეტი წუთი გახლავთ რადიომედიის დღის არქის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას და სტუდიაში საზოგადოებრივი ორგანიზაციის პოლიტიკური არჩევანის დამფუძნებელს ბატონ რომან კაკულიას მასპინძლობ გამარჯობა. მოგესალმებით, მივესალმები, ვინც გვისმენს ყველას. მოკლედ ამ ხელ ზაფხულში კლიმატი შეიცვალა, თითქოს წვიმა არის აგრილდა და ეს უახლოესი დღეები როგორც ჩანს ასეთი იქნება და ჩვენს მოდით კლიმატზე ბევრად უფრო არეულ გეოპოლიტიკურ და საგარეო კლიმატზე ვისაუბროთ, რომელიც საკმაოდ რთულია. და ამ გლობალური კლიმატის პოლიტიკური ამინდის ძირითადი განსაზღვრელი სივრცის ამერიკის შეერთებული შტატების კიდევ უფრო ცენტრალური ადგილისთვის მებრძოლი კანდიდატების აი ამ პროცესის შეფასებით დავიწყოთ, რომელიც ახლა უკვე ქალბატონისა და ბატონი ტრამპის დაპირისპირებაში გადავიდა და ჯო ბაიდენი გამოეთიშა ამ რბოლას, კამალა ჰარისი და დონალდ ტრამპი. ყველაფერთან ერთად მე რომ ერთ კითხვაში ჩავეტიო, მინდა თქვენი ერთი შეფასება პირველი იმასთან დაკავშირებით, რამ გამოიწვია ასე გვიან ჯო ბაიდენის მხრიდან იმის თქმა, რომ მე მარათონიდან გავრგვარ და რაც მიზეზები დაასახელა, ეს მიზეზები მანამდეც ვიცოდით ბევრად ადრე და ბევრი კითხვა იყო, რომ ლამის გაურკვევლობა იყო როგორ რანაირად და მე სრულიად მიწრულზე უკვე ითქვა, რომ მე გავდივარ და შემოდის ქალბატონი კამალა. აი ეს რამ გამოიწვია ასე გვიან და მეორე კითხვა, ახლა რასაც ვაკვირდები, ჰარისის ფრაზაც არის, რომ ომი ღაზაში უნდა დასრულდეს და საერთოდ საბრძოლო მოქმედებების მინავლებაზეა საუბარი და ნუ ტრამპის განცხადება ვიცით, რომ მან თქვა, რომ მე ვესაუბრე ზელენსკის და ვუთხარი, რომ ომი უნდა დასრულდეს და მისი განცხადებაც იყო, რომ მე რომ პრეზიდენტი ყოფილიყავი, ეს ომი არც იქნებოდა და აი ბაიდენის ყოფნით ისარგებლეს. აი ამ ანუ მოკლედ რბოლა გათიშვა, რატომ ახლა მისი ბაიდენისა და რა შეიძლება თქვენი აზრით ერთის ან მეორეს გამარჯვების შემთხვევაში გლობალურ სამბრძოლო ფრონტებზე? საინტერესო თემებია ნამდვილად. დავიწყოთ მოდით ამ რატო ესე გვიან. აქ პასუხი ჩემი არის ცალსახაა, უბრალოდ მის ქალბატონის დაცვას ემსახურებოდა ეს. ახლა ამერიკა არ არის ის ქვეყანა, რომ რაღაც ოვიდ ვირუსის შედეგებიდან გამომდინარე მიიღონ ასეთი გადაწყვეტილება. ეს არის პირველი პრიორიტეტი. ანუ სხვა თემებზე საუბარი მე მაინტერესებს იმ ადამიანთან, ვის ამას ხედავს წუ. ინტერესებს იქ საერთოდ ვარსკვლავებს რო წვიტავდეთ ცაზე, აქ თუ ესეთი არარეალისტური ხარ, ან საერთოდ ესე იგი ნუ ობიექტურობის შეგნება დაკარგული გაქვს, შენი წარმატებული სასამართლო რეფორმა და ანტიკორუფციული მოღვაწეობები უკვე აღარ მაინტერესებს, იმიტომ აქ აცდენილი ხარ საერთოდ რეალობას. აი გამბავია ახლა გასაკეთებელი, თითქოს შიგნით შემოვედი და უნაბოსულიყავით, მაგრამ ეგ ამბავი არის გასათა გადასაწყვეტი ახლა. აქ ახლა თემთავარი თემა რა არის? აი ანუ თქვენ გულისხმობთ აი დიდი გეოპოლიტიკური თამაშების გადათამაშების აი ამ პროცესის, ახლა კონკრეტულად უკრაინაში სამხედრო დაპირისპირება, ფიზიკურ დაპირისპირებაში ასახული კომპონენტების საქართველოს სივრცეში არ განხორციელებაზე. ხო, რა თქმა უნდა, ამის ალბათობაც ახლა იქ, ანუ მე რეზით გამიდა, აი ცინიზმი გეოპოლიტიკური დიდი პოლიტიკის შერო დაიყვანო მხოლოდ იმაზე, რომ განა ვინმეს უნდა ომი თუ არ უნდა, ანუ მხოლოდ ღირებულების დონემდე ამის დაყვანა, ეს ისეთი პრიმიტიული მიდგომაა ახლა, რომ რაღაცა გეოპოლიტიკური თინეიჯერი ხო არ გიწოდო, არ ვიცი ახლა როგორ განსაზღვრო, მე მისმინო ლამაზად არ გამოიყურება, მაგრამ მაშინ პოლიტიკას თავი დაანებე და დაკავდი ხელოვნების სფეროთი და რაღაც ესეთი ნაკლები კი არ არის, რაღაც კნინობით ფორმაში კი არ მომობ ამას, მაგრამ უბრალოდ შენ მხოლოდ ადამიანური სისუსტეები, რომელიც არის პოლიტიკაში, ისინი სამწუხაროდ განსაზღვრავენ ისტორიის ძალიან ბევრ გადაწყვეტლებებს, რომელიც სამაყო სულაც არ არის. და ჩვენი მიზანი სამომავლოდ შეიძლება კი არა მაგათი დაძლევა, მაგრამ გაუთვალისწინებლობა მეორე სისულელია კიდე, რომელიც არ უნდა გააკეთო ადამიანს. იმისი რისი გათვალისწინება შეგეძლოთ. რაც დე ფაქტო შენ გარე იყო. ბატონ რომან, მოდით ამ ჭრილში განვაგრძოთ ჩვენი დიალოგი, იმიტომ რომ ჩვენნაირი პატარა ქვეყნებისთვის გვინდა არ გვინდა, მე მოყვებით მსჯელობაში, რომ გვინდა არ გვინდა ძალიან მგრძნობიარე იმ გლობალური გადანაწილებების პროცესზე. აი დიდ ჭრილში რა პროცესების მიმდინარეობს, იმის რეზონანსი აბსოლუტურად სრულ მასშტაბიანი დიამეტრით ვრცელდება მთელს პლანეტაზე, ფიზიკური თუ პირდაპირი თუ იდეური წარმოდგენებით და განსაკუთრებით მგრძნობელობა ამასთან მიმართებაში აქვს პატარა ქვეყნებს, რომლებსაც არა აქვთ ისეთი დიდი ბუფერული საშუალებები ამასაც ფიზიკურს და წარმოსახვით საუბრობ, ხო როგორც ეს შესაძლებლობები გააჩნია დიდ სახელმწიფოებს. ამიტომაც პატარა სახელმწიფოები ჩვენი მსგავსი კიდევ უფრო დიდი გამოწვევის წინაშე არიან ამ შემთხვევაში და აი აქ
კიდე 10 მაგის სიფრთხილე მართებთ ვიდრე დიდ სახელმწიფოს, რომელსაც კიდე ლავირების რაღაცა საშუალება აქვს, ეგრეთ წოდებული ბალიში და ასე შემდეგ. ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო პროცესით, არჩევნების პროცესით დაიწყე ჩვენი საუბარი და ვისაუბრეთ მათ შესაძლო დამოკიდებულებაზე უკრაინასთან მიმართებაში. და ამ ჭრილში თქვენი პასუხი გავიგეთ. როგორ ფიქრობთ, ამერიკის შეერთებული შტატები, თქვენ მონროს დოქტრინა ახსენეთ და ამერიკის შეერთებული შტატების განსხვავებულობა ალბათ არის სწორედ ეს, რომ მას აქვს თავარი კურსი და ამ უზარმაზარი გემის კაპიტნად 4 წელიწადში ერთხელ ვინ იქნება? დიახ, აქ მნიშვნელობა არის სასჭეს ცოტა სხვანაირად დაატრიალებს ბილაჩევა, ანუ ხეშაჩევა, მაგრამ ნაიც იმ წერტილისკენ მიდის რა, ერთი წერტილისკენ და კეთრი მანევრირება არ არის იმისთვის, რომ აქ წავიდე, არა იქ წავიდე, ასე შემდეგ, ხო? გეზი არის და უბრალოდ იქ ტარების მანევრირებაშია სხვაობა პირველ პირებს შორის. აი ჩვენთან მიმართებაში, საქართველოსში და კავკასიაში, ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული ინტერესების ჭრილში რა რეალობა გვაქვს? ახლა თითქოს ცოტა დაბნეულობის გავსია და ამ კუთხითაც მოლოდინია, რომ შემოდგომის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ აქ ბევრად უფრო ნათელი გახდება ბევრი რამ. ჩვენ ამას ძინავს მოვისმინეთ კონგრესმენების შეფასებები საქართველოსთან დაკავშირებით მათი, იგივე იმ კანონთან და ასე შემდეგ. თუმცა მაინც თითქოს არ ჩანს საბოლოო ჯერჯერობით კონტური, როგორი არის მისი სტრატეგია სამხრეთ კავკასიაში წარმომადგენლობითობისა, სადაც ფაქტობრივად ისევ ჩვენ ვრჩებით. კი ბატონო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა და დრო ხო გვაქვს? 10 წუთამდე ხო გვაქვს მეგი? დიახ. ხო, ეხლა აქ თემა არის, ჯერ ჩვენ უნდა გავიგოთ რა შეიძლება რომ მოხდეს და მერე იმაზე რეაგირება როგორ გვექნება, ეგ არის მეორე თემა. ანუ პროცესი არის ასეთი. საერთოდ ამ შეფასებებში ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ვინ როგორ აფასებს მთლიანად ამ რა პროცესია ეს. ეს იყო პროცესი აღმოსავლეთით, ამერიკის შეერთებული შტატების ზეგავლენის, ანუ ლიბერალური დემოკრატიის აღმოსავლეთით გაფართოების. ეს პროცესი იყო, რომელსაც ჰქონდა თავისი ხიბლი, რომელიც ჩვენც ჰქონდა და ჩვენ დღესაც გვესმის რა კარგი იქნებოდა ამ პროცესის ნაწილი რომ ყოფილიყავით ჩვენ. იმიტომ რომ ის სამი ძირითადი სიკეთე რაც იმას აქვს, ანუ დემოკრატიული მშვიდობა, დემოკრატიები რომ ერთმანეთში არ უმობენ, ეკონომიკური ურთიერთგადაჯაჭვულობა, როდესაც ეკონომიკური ურთიერთგადაჯაჭვულობა ერთმანეთთან არ გამოდის და საერთაშორისო თქვით, არა მოგებულის წესები ცხოვრება, არამედ მოგების პრინციპის განხორციელება. და მესამე საერთაშორისო ორგანიზაციების წევრობა, რომელიც კიდევ ერთხელ აბალანსებს ამ ურთიერთობას. ეს ძალიან კარგი მსოფლიოა, მაგრამ ამ სოფლიოში ეგრეთ წოდებული პოლიტიკური რეალიზმის პრინციპები, ანუ შეკავების პოლიტიკა, იმიტომ არ არის საჭირო ქვეყნებისათვის, რომ მათ ყავდა ზედამხედველი ამერიკის შეერთებული შტატების სახით. პოლიტიკაში ან ლიბერალური დოქტრინა მუშაობს გარეთ, რომელიც არის აი ამ სამი მშვიდობის, დემოკრატიული მშვიდობის, ეკონომიკური თანამშრომლობისა და საერთაშორისო ორგანიზაციებში ჩართული შედეგად თემა, ან მუშაობს შეკავების პოლიტიკა, როდესაც პოლიციელი არ არის და შენ თუ არავინ არ აკავს, ვისთანაც შეგი ვისაც შეიძლება მიაკეთო, შენ იძულებული ხარ მაშინ გადახდებოდეს ქაოტურ რეალობაში, შენი ძალების შეხედვით. თავის დროზე მე-16 საუკუნეში ლევიათანი მაგაზე დაიწერა, ო დაიწერა ადამიანებისთვის და სახელმწიფო შიგნით, თუმცა არავის არ შეუძლია სახელმწიფოთათვის გარეთ. ანუ თუ არ არსებობს ზედა პოლიციელი, მაშინ შენ იძულებული ხარ, შენი თავის ერთადერთი გამოსავალი იყო რაც შეიძლება ძლიერ და მაქსიმალურად დააბალანსო სხვა. არ დაუშვა სხვისი გაძლიერება. ეხლა ეს ამბავი შეიცვალა ერთ-ერთი რამის გამო, იმიტომ რომ რუსეთს უბრალოდ აღმოაჩნდა იმის ძალა, რომ წინ აღდგომოდა ამას და მერე წამოვიწი ამას ჩინეთიც. ანუ ეს ყველაფერი გავიდა ჩვენ საზღვარზე და მათი თანხმედრა ამ ინტერესებში და ანუ ჩვენ საზღვარზე გავიდა. უკრაინაში გასაგებია რაც მოხდა და ერთადერთი ქვეყანა არის საქართველო, რომელსაც არავის არ შეუძლია თქვას, რომ მე ისეთი მდგომარეობა მაქვს როგორც ჩვენ. მთელი ქვეყანა გვედავება, რატო ჩვენ სამი არ იქცევით, მაგრამ ჩვენ ამ მდგომარეობაში არავინ არ არის. ანუ ეს ამხელა პროცესი, გაფართოების, შეჩერების პროცესი და ამ ორი ჰეგემონის თავიდან ფეხზე დადგომის პროცესი, რომელსაც ასევე უნდათ რომ გახდე რეგიონალური დომინანტები, შეიძლება ახლა ჩინეთი ვერასოდეს ვერ გახდეს სოფლიო დომინანტი ისეთი როგორიც არის, მაგრამ ის თავის რეგიონში რომ უნდა გახდეს დომინანტი და რუსეთს რომ უნდა თავის რეგიონში რომ გახდეს და ამერიკის თავარი პრინციპი ისე რომ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის რომ ის არ გახდეს, ეს ყველაფერი ხდება საქართველოს
საქართველოსზე. აქ ხდება ეს ყველაფერი ჩვენთან საქართველოში და აქედან გამომდინარე ახლა შენ უნდა იცოდე რომ სამი განვითარება აქვს ამ სცენარს სულ. ანუ ის ესე იგი სფერო დასავლეთის სფერო რომელსაც ახლა აგროსაქსური თემა უწოდოთ უგრევა და გინდა გლობალური დასავლეთი რაც გინდა ის უწოდოთ. ანის შეძლებს რომ დაძლიოს ეს და გააგრძელოს და გახდეს დომინანტი ამ არეალშიც. ანუ გავრცელდება ეს, თუმცა ეს რაფასი დაგუჭდება ჩვენ აქ ეს მომენტია. ანუ ის სახელმწიფო დაწერა დაპირისპირების გარეშე ეგ აღარ მოხდება უკვე. ან ის გახდება დომინანტი, ან ეს ჩინურ რუსული დაუშვათ ძალა შეძლებს რომ აქ აღადგინოს თავისი, ან მოიძებნება გადაკვეთის წერტილი, რომელსაც შეიძლება ორივე შეთანხმდნენ, რომ აი ამ კონკრეტულ ქვეყანაში შეიძლება ჩვენი ორივეს ინტერესები მეოთხე ვარიანტი უბრალოდ არ არსებობს. ამ შემთხვევაში გეოპოლიტიკური თეორიული ჩარჩო თუ იქნება დომინანტი და მაგაზე იგივე. მიოცნებოთ რაღაცა რა, არაფერი არ მოხდება. ან დასავლეთი შეძლებს რომ დაძლიოს ეს და გააგრძელოს თავისი განვითარება და ამერიკამ აღიდგინოს თავისი ჰეგემონის ფუნქცია და ის უკვე მოვა საქართველოსთან და გამერე მოლდავეთი და წავა ისე როგორც იყო ეს პროცესი, ან ეს პროცესი ვეღარ წავა. გაჩერდება ახლა აქ და უკვე ამ ტერიტორიაზე თავის ზეგავლენას აღადგენს რუსეთი და ჩინეთი, ან თუ არსებობს მაგის ვარიანტი, იქნებ მოიძენდოს გადაკვეთის წერტილები და მე ხშირად ვითქვამს ხოლმე, რომ ჩინეთსა და ევროპას შორის იმდენად გარდაუვალია მათ შორის სავაჭრო ურთიერთობები და არც ისეთი დიდი ახლა ეს რომ მაგალითად აქ და აი ეს ჩვენი გაბარიტი ჩვენ რომ ძალიან დიდი ქვეყანა ვიყოთ აი ამ ფუნქციით არავინ არ მოგწოდა მაგის უფლებას მაგრამ ზუსტად იმიტომ რომ შეიძლება არც იმხელა მოთამაშებათ რომ ქვეყანა დაინგრეს ახლა ჩვენს გამო თუ ჩვენ მოგვენიჭება ეს ფუნქცია ოღონდ მათივე თანხმობით უნდა მოხდეს ეს ეგ მაგათი შეთანხმებით უნდა მოხდეს იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ასე იო ჩვენ რო გვინდა ასე და მოდი ჩემთან ითანამშრომლოთ ახლა ასეთი გულუბრული რეალობა უნდა დადგეს ამ მსგავსი გადაწყვეტილების აი ეს არის მესამე ვარიანტი და ამ სამი ვარიანტიდან ერთ-ერთი დადგება ახლა შენ გინდა ისეთი ხელისუფლება და ისეთი ადამიანები რომელსაც ეს ესმით უბრალოდ იცი რა ახლა ის პრიმიტიული დიდ მასშტაბებში ახლა ეს ევროპა გინდა თუ საქართველო ახლა ეგ თუ მარტო ორი ავტობუსის თემა აქ სადგურზე ორი ავტობუსი დგას ერთი არის რომელიც რუსეთისკენ მიდის მეორე ევროპისკენ და ეს ისე კარგად გამოიყურება ევროპის ავტობუსი იმას ახლა რაღაცა ვერა კარგად მაგრამ აქეთ გეუბნებია რომ აქ გზაზე მგონი ნაღმიდებს და შეიძლება არაკაცებს ამათმა მოიგონეს იმიტომ რომ ამ ავტობუსში უნდა რომ ჩაჯდეთ მე არ ვიცი შეიძლება მართლა უნდა რომ ჩაჯდე მაგრამ შენ ამაზე რატომ ელაპარაკები შენი ნაღმის რეალობაზე მელაპარაკე იქ ნაღმიდებს თუ არ დებს გზაზე და იმის გზაში გამნაღველი მაინც წაიყვანე. ეგ მაინც თქვი რომ წავიდეთ ამ კარგი ავტობუსით, მაგრამ მოდი გამნაღველი წავიყვანოთ გზაში, იმიტომ რომ რორამე დაგხვდეს, იქნებ თავი დავიზღოთ. ამასაც არ მელაპარაკები და ეგ ძალიან, რა ვიცი, ხა ცუდი სიტყვა არ მინდა რამე შეურაცხყოფელი თქვა, მაგრამ იცი რა შეა საქმე? ეს გზა. ეხა თქვენ ერთ რამეს დაუკვირდით რა. როდესაც ლაპარაკობენ ხოლმე 2008 წლის გადაწყვეტილებებზე, მე ხა როდესაც ამ თემას წავლობდი, ხო? იმ წლებში გამოთქულ ყველა გამონათქვამს ვცდილობდი რომ ელახა ძალიან გავრცელებული იყო მერკელის და სარკოზის პრობლემა ماشي როცა 2008 წლის ამბავი მათ ისიც ძირავდებოდ გამოხატავდა ყველა მიდის რომ ეგენი ეწინააღმდეგებოდნენ ნატოს გაფართოების მესამე ტალღას ხო მერკელი განსაკუთრებით ხო მაგრამ აქ საინტერესო არის მერკელის სიტყვა რაც მაგან თქვა ეს ატომი ძირავდეგებია მან თქვა რომ ეს არ უნდა მოხდეს იმიტომ რომ ეს პუტინისათვის იქნება ომის გამოცხადების ეკვივალენტური ეს სულ სხვა სიტყვაა ის რა 2019 წლის გაფართოება იყო პოლიტიკური დათმობა 2003 წლის გაფართოება იყო დათმობა პოლიტიკური წაგება პოლიტიკური დათმობა 2003 წლის გაფართოება იყო დათმობა პოლიტიკური წაგება ეს სულ სხვა სიტყვა ომის გამოცხადების ადეკვატური იქნება ესე ეხა შენ წარმოიდგინე როდესაც შენ ამბობ რომ მე მინდა ის გზა ავირჩიო რომელიც პუტინისათვის არის ომის გამოცხადების ეკვივალენტური და ამ გზაზე რაიმე ომის საშიშროება რო არსებობდეს ეს ხელისუფლების გამოგონილი იდიოტიზმიაო. აი ამას რო იტყვი ახლა ამ სიტყვას აღარ გავიმეორებ შენს მისამართით რა. ეს არის გზა რომელიც იმ ქვეყანა მერკელის აღიარებას ლაპარაკობს ჩემსაც კი არა. თქვა რომ ეს გადაწყვეტილება მისთვის ომის გამოცხადების ეკვივალენტურიაო. შენ ირჩევ გზას რომელიც არის ომის გამოცხადების ეკვივალენტი და იძახე რომ აქ არავით არის საფრთხე როგორ შეიძლება რომ არსებობდეს ამათ მოიგონეს ეს. ხდებით რაშია აბსურდულობა და პრიმიტივიზმი, როდესაც შენ არ გინდა დაინახო მთელი ეს მასშტაბი მთლიანობაში ხედა შენ თუ მარტო ახლა გინდა რომ რაც უფრო რომანტიულად გამოიყურება ეს სამყარო მხოლოდ ეს არის შენთვის მისაღები მაგის სფეროებით არსებობს რა თქმა უნდა და უნდა არსებობდეს კიდევაც იმიტომ რომ სხვანაირად სამყარო არ იქნებოდა ლამაზი ამასობაში გვანიშნებენ რომ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა გასაგებია და ჩემი აზრით მნიშვნელოვანია რომ აი ამ დიდ მასშტაბებში ყველაფრის დანახვა და სწორად დანახვა მე მგონია რომ აადვილებს საქმეს
პრაქტიკულ ლოკალურ ნაბიჯებს ადამიანს ზუსტადაც რომ მარტივი გადაწყვეტლებები უნდათ. იმიტომ არის ლოგანები ესე დასავლეთი გინდა თუ აღმოსავლეთი, ომი გინდა თუ მშვიდობა გინდა. ამ დროს ეს სიტუაცია იმდენად რთულია, სულ ცოტა შვიდი ნაბიჯია გადასადგმელი რომ იქამდე მიხვიდე რაში არის საქმე და არავინ არ მოყვება ამაში და ესენი მიყვებიან პოლიტექნოლოგიებს ომი გინდა თუ მშვიდობა გინდა, ევროპა გინდა თუ დასავლეთი გინდა და ასე პრიმიტივიზმით გამოჩენს ჩვენ ელექტორატზე ეს კარგად მუშაობს. ხო და ცუდია, გახლეჩილი საზოგადოება. ანუ ელექტორატი კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს. სხვა გზა უბრალოდ არ აქვს. ეს მნიშვნელოვანია. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ. და მე ხო მგონია რომ საინტერესო ლოგიკა წარმართეთ რომ ჩვენს კვეთაზე გამოვლენილი დიდი მოთამაშეების ინტერესები სამ ვარიაციაში განვითარდება და პრინციპში აქ ისევ ცოცხლდება მაკინდერის ჰარტლენდის თეორია, ხო? როცა ამბობდა რომ ანგლოსაქსებისთვის მნიშვნელოვანია იქ სიძლიერე არ იყოს. თან პრინციპში აი თითქოს მოთამაშეების სახელმწიფოები რაღაცა ევოლუციას განვითარებს, მაგრამ ძირითადი რესურსებთან დაკავშირებული ხაზი იგივე რჩება. ბრიტანეთის ინტერესი იყო რომ რუსეთ-გერმანიის ერთობა არ მომხდარიყო, ის რესურსები საბოლოოდ მის წინააღმდეგ გარწესულიყო, ხო და კი ბატონო, ახლა გლობალურ ჭრილშიც რაღაც დაახლოებით ასეა. ბრიტანეთი ახსენეთ თქვენ, ეხლა ხელისუფლება უნდა ასამაგებდეს ბრიტანეთში ჩვენი საელჩოს ბიუჯეტს. თუ სადმე უნდა ქონდა ჩვენ ხა საელჩოს, აი ბრიტანეთი. იმიტომ ბრიტანეთი არის ახლა ვინც ამ ყველაფერს როცა ამერიკა გადაერთვება იქეთ, თვით გადმოერთვება აქეთ, ეს არის ბრიტანეთი. ბრიუსელზე მნიშვნელოვანიც არის და ნებისმიერ ევროპის დედაქალაქზე ბრიტანეთი და ამას ასმალი გავიგებთ უკეთესია. აი თქვენ სამ ვარიანტში ნებისმიერ ევროპის დედაქალაქზე ბრიტანეთი და ამას ასმალი გავიგებთ უკეთესია. აი თქვენ სამ ვარიანტში ვარიაციაში და სამ ვარიანტში მე იმედი მაქვს და რაღაც ასე ვხედავ რომ ალბათ მაინც გეოეკონომიკური თეორიის ჩარჩო იქნება დომინანტი, რომელზეც აიგება გეოპოლიტიკური ინტერესები და ამ ყველაფრის ასახვა საქართველოზე, ხო? მე ვფიქრობ რომ დიახ, აი შეიძლება აი ეს ჩვენი აი ამ მდებარეობა და აი ეს შედარებით სიმცირე ქვეყნისა ერთგვარად ეკონომიკური ჟანგბადი იყოს დასავლეთისთვის და აზიისთვისაც და ეს თუ ასე იქნება, მაშინ ჩვენ რაღაცა არასტანდარტული ბრჭყალებში ნეიტრალიტეტის გავსი სივრცე მოგვეცემა თუ ასე განვითარდება და ამის იმედს ვიტოვებ. მადლობა დიდი სტუმრობისთვის, მადლობა საინტერესო მსჯელობისთვის, დიალოგისთვის. რადიო ემედის მსმენელ შევახსენებ, რომ სტუმართან ჩვენი საუბარი აიტვირთება რადიო ემედის Facebook გვერდზე, ჩვენ რადიო ემედის სტუდიაში მას მიზლობდით ბატონ რომან კაკულია, საზოგადოებრივი ორგანიზაცია პოლიტიკური არჩევანის დამფუძნებელს. მადლობა სტუმრობისთვის. დღეს ჩვენი წლევანდელი სეზონის ბოლო ეთერია. პატივად გერგო ჩვენი სტუმარი ყოფილიყავი და დიდი პატივი. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და შემთხვევით არ შევარჩიე ეს თემატიკა, იმიტომ რომ ვფიქრობ ძალიან დიდ, აი სრულფასოვან დიდ მასშტაბებში ამ ყველაფრის დანახვა, გაანალიზება, ყველას აბსოლუტურად პოლიტიკოსიდან დაწყებული რიგითი ამორჩეული შათვით ყველა სჭირდება იმისთვის, რომ სხვანაირად და უფრო რეალურად დავინახოთ პროცესების შესაძლებლობა და სწორად შევაფასოთ ის, რაც მიმდინარეობს. თან რაც ყველაზე რთულია, ადრე თუ პროცესები ლანქად მიდიოდა, ახლა ელვის უსრაფესად მიდის და აქ ბევრ გამოცდილ ანალიტიკოსებს კი უჭერს სწორად ანალიზი და ამ პროცესების თანმიმდევრულობა. მადლობა დიდი, წარმატებებს გისურვებთ, მშვიდობიან სასიამოვნო საზაფხულო დასვენებას და კიდევ უფრო მშვიდობიანად რთული შემოდგომის გადალახვას საარჩევნო შემოდგომა გველოდება წინ. დიდი მადლობა, ნახვამდის ბედნიერად.